საქართველოს ბიზნეს ასოციაცია საგადასახადო შეღავათების გაგრძელებას ითხოვს. BAG-ის წევრ კომპანიებს მიაჩნიათ, რომ ბიზნესის მხარდასაჭერად განხორციელებული საგადასახადო შეღავათები, რომლებიც მთავრობამ გაზაფხულზე შემოიღო, გარკვეული პერიოდით კიდევ უნდა გაგრძელდეს. ამ განცხადებაში ნათქვამია, რომ ბიზნეს ოპერატორები დღეს კიდევ უფრო მეტი სიმწვავით გაინცდიან იმ პრობლემებს, რასაც ისინი პანდემიის პირველ თვეებში აწყდებოდნენ. გადასახადებზე შეღავათების გახანგრძლივების საჭიროებაზე ბიზნეს პირველი კომუნიკაცია რამდენიმე კვირის წინ ჰქონდა და მაშინ ორივე მხარისგან იყო შემდეგ საუბარი, რომ მეტი რესურსი შესაძლებლობის რეალურად განხილვაზე წინასაარჩევნო პროცესის ამოწურვის შემდეგ გაჩნდებოდა. არის თუ არა ეს განცხადება შეხსენება და რა სჭირდება ბიზნესს? ლეონ ვეფხოძის და საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, ბატონ ლევან, მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. მიხარია, რომ სტუდიაში შეხვედრის შესაძლებლობა გვაქვს ორივე მხრიდან. თუ შეიძლება გახვიდეთ სტუდიიდან ეთერში, იმიტომ რომ ნამდვილად აღსანიშნავი ამბავი არის. გუშინ ამ განცხადების შემდეგ მალევე მთავრობის ადმინისტრაციამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ პრემიერს ჰქონდა შეხვედრა ეკონომიკური გუნდის წევრებთან და ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან, რომელზეც მსჯელობა დაიწყო უკვე ღიად ოფიციალურად, რომ დახმარებებზე ბიზნესის იქნება თუ მოქალაქეების, რომელსაც ეს სჭირდებათ, პაკეტის შემუშავებაზე უნდა დაიწყოს მუშაობა. განცხადებამდე და იმ კომუნიკაციისას, რომელიც ჯერ კიდევ არჩევნებამდე იყო, რაიმე ფორმის სხვა კომუნიკაცია ჰქონდათ მთავრობასთან იმ საჭიროებებზე, რაც დღეს ბიზნესს უდგას? მოგესალმებით და მივესალმები კიდევ ერთხელ თქვენს ტელემაყურებელს. ცხადია, ამაზე საუბარი ყოველთვის იყო და თქვენ იცით, რომ ეს გაშუქდა კიდევაც რამოდენიმეჯერ შეხვედრა იყო პრემიერთან, მათ შორის მსხვილი ბიზნესი იყო, ბიზნეს ასოციაციების და ყველა ამ შეხვედრაზე ეს პრობლემები ბუნებრივია ისმებოდა, თუმცა ჩვენი ტრენდი, ასე ვთქვათ, ინფიცირების იმდენად იზრდება და პანდემიის, ასე ვთქვათ, გავლენა იმდენად იზრდება ქვეყანაზე ამ წუთას, რომ დღიურად, ყოველ დღე დაგენებული საკითხი მეორე დღე შეიძლება უკვე მოძველებულად ჩანდეს და მოძველებულად ჟღერდეს, იმიტომ რომ თუკი ჩვენ ვერ შევაჩერეთ გარკვეულწილად ტრენდი, რომელიც დღეს გვაქვს, ხო, შეიძლება მართლაც და ამ ლოკდაუნების წინაშე დავდგეთ და ბუნებრივია აქ უკვე იმ შეღავათებზე ლაპარაკი, რასაც ვლაპარაკობთ, შეიძლება რაც განცხადებაში შეიძლება დაგვიანებული იყოს, მაგრამ იმედი ვიქონიათ, რომ ესეთი რამე არ მოხდება და იმედი ვიქონიათ, რომ ასეთი გამოწვევების წინაშე არ დავდგებით. რაც შეეხება თავად განცხადებას. სადაც კონკრეტული პუნქტებით არის დაწერილი ის საჭიროება, რაც თქვენ გამოკვეთეთ. აი, საიდან მოვიდა ეს საჭიროება არ არის სრული სია და სრული ჩამონათვალი, თუმცა ეს არის ჩვენი აზრით ის ორი პრინციპული საკითხი, რომელიც დღეს არის დასაყენებელი. პირველი, ეს რომ დავიწყო ყველაზე მეტად დაზარალებული ინდუსტრიიდან, ეს არის ტურისტული და სარესტორნო და ზოგადად სტუმართმამსლობის, ასე ვთქვათ, ინდუსტრია, რომელსაც თავის დროზე გაუკეთეთ შეღავათი. შეღავათი მდგომარეობდა რაში, რომ 4 თვის განმავლობაში უთხრა სახელმწიფომ, რომ მოდი საერთოდ არ გადაიხადო საშემოსავლო ქონების გადასახადი 4 თვის განმავლობაში, გაპატიებ, რა გაგებით გაპატიებ, რომ 1 დეკემბრამდე მოგვიანებით გადამიხდი. ანუ მოლოდინი მაშინ იყო ესეთი, რომ ზაფხულში ეს სექტორები ამუშავდებოდა, გაცოცხლდებოდა, შემოსავალი გაუჩნდებოდა და წლის ბოლომდე ამ დავალიანებას დაფარავდა. თუმცა, კარგად ხედავთ, რომ სიტუაცია კი არ გაუმჯობესდა, სექტემბრიდან მოყოლებული სიტუაცია უარესდება, ვერ მოხერხდა იმ ფრენების გახსნა, რომელიც ზაფხულს ჩვენ დავაანონსეთ და ვთქვით, ანუ ტურისტები ვერ ჩამოვიდნენ, ჩვენ მწვანე ქვეყნიდან გადავარდით წითელი ქვეყნების სიაში და ასე შემდეგ. ანუ აქ ეხა სიტუაცია როგორია იცით, რომ ამ კომპანიებს, ბიზნეს ოპერატორებს არაფერი არ აქვთ, ქეში ფული არ აქვთ. და ეს დრო არ იყო ისეთი შემოსავლიანი, როგორც თქვათ, შეიძლება პროგნოზში. თავის დროზე მაისში ვინმე ვერ გაითვალისწინებდა და მაისში ჩვენ დავიგეგმეთ პოზიტიურ, ეს თქვათ, ოპტიმისტური სცენარისთვის და დღესაც ოპტიმისტები ვარ და მაშინაც ოპტიმისტები, დღესაც გვინდა რომ ოპტიმისტები ვიყოთ და მაშინ ვიყავით ოპტიმისტები და ეს ყველაფერი გადავადებაზე მაგრამ ვერ გადაიხდიან ეს კომპანიები, იმიტომ ვამბობ რომ მარტივად ჩამოეწეროთ ეს გადასახადები, იმიტომ რომ ისინი ამ გადასახადებს ვერ გადაიხდიან, ფიზიკურად ვერ გადაიხდიან. მეორე საკითხი ეხება ყველა ბიზნეს ოპერატორს აბსოლუტურად, რომელსაც ჩვენს თავის დროზე სახელმწიფომ საგადასახადო კოდექსში შეტანილი ცვლილებით უთხრა, რომ 1500 ლარამდე ვისაც აქვს ხელფასი, იქიდან 750 ლარამდე საშემოსავლო გადასახადი დაახლოებით არის 150 ლარამდე არ გადაიხადო და შენ ბიზნეს ოპერატორმა დაიტოვე. უბრალოდ ბიზნეს ოპერატორი არის ამ შემთხვევაში ადმინისტრატორი, საგადასახადო ადმინისტრებას საგადასახადო ბროკერია
რომ საშემოსავლო გადასახადი, რომელსაც უნდა ვიხდიდეთ ჩვენ ფიზიკური პირები, ამ თანხას იღებს და ასვლის სახელმწიფო. სახელმწიფო უთხრა, რომ ამ თანხას როცა აიღებ, აი ეს ნაწილი დაიტოვე შენ. და დათვლა იყო მარტივი, რომ პირობითად, აი ძალიან უხეშად თქვა, თუ არის სახელმწიფო ბიუჯეტი იგივე თქვენთან სტუდიაში 100.000 ლარი პირობითად თვეში, 125.000 ლარია თქვენი ხარჯი, 25.000 უნდა გადაიხადოთ ბიუჯეტში, საშემოსავლო გადასახადი. სახელმწიფო გეუბნებათ, რომ პირობითად 25-ის მაგივრად დაუშვათ დაიტოვე 10.000 პირობითად, თუ არის 1,500 ლარამდე ამ იმაში ჯდება. ხო 10.000 დაიტოვე, 10.000 ნიშნავს დაახლოებით 7-8 ადამიანის სამსახურის შენარჩუნებას. შემცირებული შემოსავლების ფონზე ეს გაზრახვა იყო აბსოლუტურად სწორი და თავის დროზე ამან კარგად იმუშავა, მაგრამ ესეც ჩვენ მაშინ ოპტიმისტურად დავიგეგმეთ 6 თვეზე და თქვით რომ ეს 6 თვე გაივლის და მე რაღაცა უკეთესობა იქნება. მაშინ მოლოდინები იყო რომ წლის ბოლომდე ვაქცინაცია შემოდგომიდან დაიწყებოდა და გაცვლებოდა ყველაფერი ან მეორე ტალღა არ გვექნებოდა და შემდეგ ყოველ შემთხვევაში მივედი სიტუაციაში, როდესაც ეს 6 თვე გავიდა, სიტუაცია გაუარესდა. ხო ანალოგიურად ვაყენებთ რომ ეს საკითხი კიდევ 6 თვით გავაგრძელოთ ეს შეღავათი და 1 წლის პერიოდში განვიხილოთ ეს 1 მაისიდან 1 მაისამდე. ჯამში ახლა პირველი 6 თვის განმავლობაში ფისკალური ნაწილი ალბათ გითხავთ, ხო? არის ჩვენაც დავთვალეთ, რა ბიუჯეტში რაც იყო გათვალისწინებული, ეს არის დაახლოებით 230 მილიონ ლარამდე. დამატებით 230 მილიონი იქნება, რომელსაც სახელმწიფო დაუტოვებს, ბიუჯეტი დაუტოვებს კომპანიებს. ანუ ის კლება რაც ბიუჯეტს ექნება მთელი ამ 1 წლის განმავლობაში დაახლოებით 460 მილიონამდე იქნება. 230 უკვე დაუტოვეს. მეორე მხრივ ის ნაწილი რაც მაშინ ოპტიმისტური განწყობით ბიზნესს ჰქონდა და ზოგ შემთხვევაში ბიზნესმა მათ შორის დახარჯა ფული, რომელიც მას შესაძლო მოგებაში ჰქონდა, ან მეტი თქვათ ინვესტიცია შეიტანა კომპანიაში პირად იმის რომ დასაქმებულები შეენარჩუნებდნენ, რომ შემდეგ კადრების დეფიციტის წინაშე არ დამდგარიყო, ან სხვა თქვათ მორალური თუ სხვა პრინციპებიდან გამომდინარე, რამდენიმე თვით გადაიხადა ხელფასები. ჩვენ ნახეთ შემთხვევები, როდესაც ზოგიერთ ბიზნესს რაღაცა 2 თვიანი პერიოდის შემდეგ გაუჭირდა, ვინც ვერ განაახლა მუშაობა, რომ იგივე თქვათ პრინციპი გაეგრძელებინა. დღეს იგივე ეფექტი ექნება ამ შეღავათებს კონკრეტული ბიზნესებისათვის, რაც თუნდაც მაშინდელ პერიოდში? თუ ბიზნესი არის გაჩერებული და ის ვერანაირ კეშს ვერ გენერირებს, უნებრივია ეს ტიპი ამ ტიპის შეღავათი იმას შეიძლება ვერ დაეხმაროს, მაგრამ არიან კომპანიები, რომელიც მინიმალურ დონეზე, მაგრამ რაღაცა გაგებით მაინც ოპერირებენ და ხა ბოლომდე ხო არ გავჩერებულა. შემცირებული შემოსავლების ფონზე ამაში სხვა შორის არიან რატოღაც გონიათ რომ რახან ბიზნეს ასოციაცია აყენებს ეს ლაპარაკია მსხვილ ბიზნესზე. არ არის მსხვილ ბიზნესზე საუბარი, ეს არის ყველას ეხება ეს, წვრილსაც, საშუალოსაც და ამ შემთხვევაში უფრო მეტად ეხება წვრილს და საშუალოს, აბსოლუტურად მართალი ხარ და ჩვენ ქონდა კომუნიკაცია ასევე სექტორულ ასოციაციებთან ამ კუთხით და მათი ანალოგიური ჩათვალოთ, რომ ანალოგიური მოთხოვნაა მათი მოთხოვნაც, რომ ესეთი ტიპის შეღავათები გაგრძელდეს და შესაბამისად კითხვა აბსოლუტურად ლოგიკურია, რამდენად იქნება ეს იგივე ეფექტის მატარებელი. მე სხვანაირად მეგეთყვით ბავშვობაში თქვენ გასწავლეთ, ხო, გეომეტრიაში აუცილებელი და საკმარისი პირობა. ეს არ არის საკმარისი, მაგრამ ეს არის მინიმუმი აუცილებელი, რომელიც რაღაცა დოზით კომპანიებს დაეხმარება ის ვინც რაღაცა ცოტა მინიმალურად მაინც კეშს გენერირებენ, ანუ ნაღდი ფულის შემოსავალი აქვს, მათ ნამდვილად ის საბიუჯეტო პროექტი, რომელიც დღეს არის ორი ვარიანტით წარმოდგენილი, ნუ მეორე ვარიანტი, როგორც ნახეთ, ფორმალურად იყო მეორე ვერსია ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, რაც 2021 წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტი უნდა იყოს, სტრუქტურულად სავარაუდოდ გადაიხადება. ყოველ შემთხვევაში იმ რელიზის მიხედვით, რაც სავალუტო ფონდის მხრიდან არის გავრცელებული, რაც გუშინ ფინანსთა მინისტრისგან მოვისმინეთ სავალუტო ფონდის ხელმძღვანელთან შეხვედრის შემდეგ, აი ამ ბიუჯეტში რამდენად გესახებათ რეალისტურად იმ რესურსების მოძიება მთავრობის მხრიდან, რომელიც სჭირდება ამ ბიზნეს დახმარებისათვის, ანუ იმ დანაკლისის, თქვათ, დანაკლისზე თანხმობა, რაც ბიზნესს სჭირდება. მოდი სხვანაირად შევხედოთ. არის თუ არა, იქნება თუ არა ეს დანაკლისი. თუ ჩვენ კომპანიებს ვეუბნებით, რომ გადაიხადეთ და ერთ თვეში გაჩერდით, ეს დანაკლისი არ იქნება, იმიტომ რომ ერთ თვეში 5-ის დარჩენი 5 თვე ეს კომპანია ვეღარ იმუშავებს. ან მეორე ვარიანტი რომ შეამცირებს სამუშაო ადგილებს. ანუ აქ დანაკლისებზე არის თუ არა საუბარი, ალბათ კარგად არის დასათვლელი, იმიტომ რომ 230 მილიონი დანაკლისი იქნება თუ არა, შეიძლება საბოლოო ჯამში აღმოჩნდეს, რომ 230 კი არა, დანაკლისი არის 20 მილიონი, იმიტომ რომ სხვანაირად შეიძლება საერთოდ არ ყოფილიყო ეს გენერირებული 230 ბიუჯეტში შესული. ეხლა ძალიან სწორედ ახსენეთ თქვენ საერთაშორისო სავალუტო ფონდი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ბიუჯეტის ის ნაწილი, ჩვენ ხო ჩაკეტილ წრეზე ვართ, ახლა მარტივად რო ვთქვათ, ბიუჯეტი იხდის, ბიზნესი იხდის ბიუჯეტში ფულს და ამ ფულს მერე სახელმწიფო ხარჯავს სოციალურ პროექტებზე. ეხლა შეიქმნა სიტუაცია, რომ
ბიზნესი კი არის ხდის, არამედ ბიზნესი იქით ითხოვს დახმარებას ბიუჯეტისგან. უფრო მეტი ადამიანი, ვინც დახმარებას საჭიროებს. ხო, ანუ მივიყვან ბოლომდე აზრს, ანუ აქ ბიუჯეტში ჩდება დიდი სიცარიელე. ეს სიცარიელე ჩვენ დავიწყეთ შევავსეთ საერთაშორისო დახმარებით. ვინც დახმარებას გაძლევს და ფულს გასესხებს, ეს ყველგან ეგრეა, იმას თავისი ასე ვთქვათ, ყურადღება აქვს, რამდენად სწორედ აკეთებ ამ თანხების გადანაწილებას, იმიტომ რომ სხვა და ზეგ შენ ეს ფული და გამისტუმრო და თუ არასწორად გააკეთე, შენ ფულს ვერ გამისურებ და შესაბამისად მე დავკარგავ ამ ფულს და ამიტომ საბოლოო ჯამში ესეთი ტიპის გადაწყვეტილებები გასაგებია, რომ უნდა შეთანხმდეს მათთან, ვინც არიან ჩვენი დონორები, ალბათ უპირველეს ყოვლისა შეიძლება MF იყოს და არის კიდევაც. და ჩვენ სხვა შორის გქონდა MF-თან 2-3 კვირის წინ საუბარი და ეს საკითხები ჩვენ მათთან განვიხილეთ და უთხრეთ, რომ ეს არის ის მინიმუმი, რაც დღეს ბიზნესს ჭირდება. თუმცა მე რატომ ხას ვსვამ მინიმუმით, რომ დღეს 2 კვირის წინ როცა MF-თან საუბრობდით, სხვა რეალობა იყო, დღეს აბსოლუტურად სხვა, მაშინ იყო COVID ინფიცირებული პირობითად 1000-ზე ნაკლები, დღეს არის თითქმის 3000 COVID ინფიცირებული. ანუ ეს პრინციპული სხვაობა არის. კიდევ ერთი რაც მინდა ვთქვა, რომ ეს საკითხი ჩვენ ასევე არსებობს EBRD-ის მიერ შექმნილი ესეთი სტრუქტურა და მის საქმიანობის შესახებ თქვენ ინფორმირებული ხართ, ეს არის ინვესტორთა საბჭო, აქ არის ყველა ბიზნეს ასოციაცია, აქ არის ბიზნეს ასოციაციების მიღმა აუცილებელია რომ თქვათ, რომ ძირითადი დონორები, ვინც ყავს ჩვენ და საფინანსო ინსტიტუტები, რომლებიც არიან აქ წარმოადგენლები, ჩვენ ეს საკითხი დავაყენეთ და სხვათა შორის ბიზნეს ასოციაციების ყველა, ასე ვთქვათ, წარმოადგენელმა, ვინც იყო წარმოადგენელი ასოციაციებიდან ამ შეხვედრაზე ყველამ დაგვიჭირა მხარი, სწორედ მიზანი ეს ყველა ხვდება, რომ არსებობს სახი აზრი და ამ სახ აზრში არის სწორედ ეს მოთხოვნები, რომელიც დევს ჩვენს განცხადებაში. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც BHG-ს რამდენიმე დღის წინ ჰქონდა განცხადება, ესახებოდა ლარის კურსს და მოწოდებას ეროვნული ბანკის მხრიდან, რომ დაიხარჯოს იმდენი რეზერვი, ანუ იმდენი გამოვიდეს ინტერვენციისთვის, რამდენის ხარჯვაც მთავრობის მხრიდან ხორციელდება. არ მიდის ასეთი პრინციპით დღეს ეროვნული ბანკის მე ალბათ ძალიან გამიჭირდება ვთქვა, რომ არ მიდის ასე ცალსახად. იყო თვე როცა 10 თენა იყო, ოქტომბერში ეს 10 თენა მე მგონი აღარ არის, მაგრამ ჩვენი თხოვნაც იყო ესეთი, რომ მაქსიმალურად ყველაფერი გავაკეთოთ, რაც შეიძლება ლარის კურსი იყოს სტაბილური და იყოს მყარი. და რას გულისხმობ მე, იმიტომ რომ განწყობები არის სხვადასხვა. არსებობს განწყობა, რომ ის რო შოკი არის და შოკის აბსორბციას ახდენს და შეწოვას გაწოვას ახდენს ლარის კურსის ვარდნა და ეს საბოლოო ჯამში ექსპორტისთვის და ბალანსისთვის, ასე ვთქვათ, სავაჭრო ბალანსისთვის კარგია, ბოლომდე ამ მოსაზრებას მე არ ვეთანხმები მარტივი მიზეზების გამო. იმიტომ რომ ჩვენი ექსპორტიორები დიდი ნაწილი ძირითადი შუალედურ შესყიდვას ახდენენ ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ანუ ჩვენ ხო ღია ეკონომიკა გვაქვს და შესაბამისად ჩვენი კომპანიები, რომლებიც ექსპორტზე გააქვთ პროდუქტი, დიდ ნაწილს მათი მოწოდების ჯაჭვი მდებარეობს ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ანუ იქ მათ თუ დოლარის ვარდნა თუ იქნება, ბუნებრივია მათ თითქოს ჰეჯირებული აქვთ პოზიცია იმ გაგებით, რომ ყიდიან უცხოურ ვალუტაში, მაგრამ საბოლოო ჯამში მოგებასაც ვერაფერს ვერ ნახავენ ისინი განსაკუთრებულს, იმიტომ რომ პირველი მოწოდების ჯაჭვი ფარგლებს გარეთ არის ქვეყნის და მეორე ხელფასები ინფლაციის გამო თუ ინფლაცია წავიდა და პატარა დოლარიზებული ეკონომიკა ვარ, თქვა, ინფლაცია გარდაუვალია, რომ ლარის კურსის ვარდნა ინფლაციას გამოიწვევს. ხელფასები გაიზარდა. ფასები თუ გაიზარდა, საშუალებრივ პერსპექტივაში მას ხელფასების გაზრდა მოუწევს. საშუალო ხელფასები და გაზარდოს. კი, ისიერად არ ახდენს გავლენას, მაგრამ ახდენს ეტაპობრივად მოუწევს. ამიტომ ეს ეფექტი, პოზიტიური ეფექტი სხვათა შორის არის რამოდენიმე კვლევა, სადაც მითითებულია, რომ სხვილ განვითარებულ ეკონომიკებს დევალვაცია პირიქით 18 თვის მერე ახდენს ძალიან მნიშვნელოვან პოზიტიურ ეფექტს მასზე და მცირე განვითარებად ქვეყნებზე მით უმეტეს დოლარიზებული ეკონომიკა სადაც არის, იქ ამ ტიპის დევალვაცია დაახლოებით პროცენტიდან 2.5%-მდე უგდებს შემდგომ უკვე ეკონომიკის ზრდის იმაჩვი საშუალო მაჩვენებლიდან დაბლა წევს. ამიტომ ჩვენი მოწოდება რა არის, რომ პირველი თუ კი არსებობს ის ინსტრუმენტები, თუ კი შემოდის $800 მილიონი და ეს $800 მილიონი უნდა გადახურდაოდეს და
მთავრობამ მისი ეკვივალენტი ლარი უნდა დახარჯოს. მაშინ ბაზარსაც უნდა ქონდეს შესაბამისი ეს ბალანსი იყოს დაცული და არ მოხდეს დისბალანსი. მე არ ვამბობ დისბალანსი არის, ერთი თვე იყო, მეორე თვე გასწორდა. თავარია რომ ესეთ ტიპის ასე ვთქვათ, დისბალანსები არ იყოს იმისთვის რომ სტაბილური ლარი გქონდეს და არ იყოს ხტუნაობა დაეცა მე გასწორდა და ასე. ჯერჯერობით კონკრეტულ რა თქმა უნდა პროგნოზს ვერავინ აკეთებს, თუმცა ეროვნული ბანკისგან აცხადებლად რაც ვიცით, ამავე დროს რომ გაგრძელდება რეზერვების ხარჯვა იმ საჭიროებიდან გამომდინარე. მე ვფიქრობ რომ თემა არის ესეთი რომ როდესაც არის ნეგატიური მოლოდინები იქ თუ ჩვენ რეზერვები არ წავახმარებთ თემა არის ესეთი რომ როცა ნეგატიური მოლოდინებია და რაღაცა მაგალითად კომპანიამ როა იყოს ახლა ერთ-ერთმა მსხვილმა კომპანიამ რომელმაც გაზი უნდა იყიდოს და შემოიტანოს იმან რომ ადგეს და დაახურდაოს ფული და დოლარში გაიტანოს ლარის კურსი დაეცემენ რომ ჩვენ იმდენად პატარა ეკონომიკა ვართ ერთი მსხვილი კომპანიის ერთმა ტრანზაქციამ როცა ნეგატიური მოლოდინებია და ესეთი რამე ხდება და ბაზარზე დეფიციტი იქნება იქ თუ დეფიციტის მიწოდება არ მოხდება შევსება არ მოხდება რეზერვებიდან მაშინ ამას ექნება როგორი ეფექტი იცით ეგრეთ წოდებული დომინოს ეფექტი ანუ მოლოდინებიდან გამომდინარე პანიკა იწყება და ამ პანიკას უკვე მოყვება აი ეს ნეგატიური შოკი რომელიც მე გრძელდება ჩვენთან არც ამას ვიჩვით ხოლმე პრინციპში აქაც საჭიროება უფრო მეტი მუშაობის ალბათ არის მოლოდინების მართვის მადლობა ლევან სტუმრობისათვის ლევან ვეფხვაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი